გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვართ მე-12 ა კლასი და დღეს ჩვენ მივდივართ კახეთში. გვარში მოედის მეგობრებო, ძალიან გვინდა რომ ვენდისი ვჭამოთ. ირიკო. აგარა ვენდისი. აუ, გაირა. აი მეგობრებო, ესე მიდის ახლა ჩემი კლასი. მარიამ შედი, მარიამ. ახლა ჩვენ წავალთ ისევ ავტობუსით კახეთში და მე კახეთში რომ ვქნებით, ისევ შეგეხმიანებით. მეგობრებო, ახლა ჩვენ მოვედით ბოდბეში, აგერ ულამაზესი ეკლესია. ძალიან ლამაზია. ძალიან მიხარია აქ. ნანა დეიდა. ჩემი ლამაზ დეიდა. შენ როგორ მიდის შენი მგზავრობა? მაგრად. გიორგი ბურლია, როგორ მიდის შენი მგზავრობა? გასაგებია შენი? იმას ზინავ. იმას ზინავ. ეს კოსი. ილია. შენი მგზავრობა როგორ მიდის? Hello guys! We're in this weird thing, like it's called some kind of transport, so it's so fun. ანუ ძალიან მაგარი experience რა. თირკიოზეს. ათასობით მაღაზია, უამრავი ბრენდები, მილიონი love story და ბოლოს happy end-ები. ჯორიკნებს არ ეპარებათ აქ არც ერთი შემთხვევა. ამ ქალაქზე ჩემი აზრი ალბათ თქვენსას ემთხვევა. უეჭველი ატრიბუტი რეიბანის სათვალე. თუ არ უსმენ ვერც გაკაჩავ ჩათვალე. ვაკვირდები ტანსაცმელზე წარწერებს და ლოგოებს და იზაბელ მარანდები ევასებათ. როცა ცილი სათოლს პანტელები თეთრა, როცა მესმის ჩემი მეგობრები სხვა, მაშინ მინდა ვიყოთ ამ ქალაქში ერთად. მეტი არაფერი არ მინდო სხვა. შესვილიში მიყვარს ძმა, მიყვარს თოვლის ფანტელი, რუსთაველზე უამრავი ხალხის კორიანდელი. მიყვარს როცა ქუჩებს ათოს უთვალავი ფიქრები, თქვენთან ერთად ამ ქალაქში ბედნიერი ვიქნები. მიყვარს შენი ყველა ქუჩა, მიყვარს ყველა შენობა, რომ იცოდე რა ძნელია ხანდახან შენ. მეგობრებო, ახლა ჩვენ სად ვართ? თელავში ვართ. ისტორიულ მუზეუმში. დიახ და უნდა ვნახოთ ისტორიული რაღაცეები და ძალიან გვიხარია. გვეძინა სადღაც 5-6 საათი, ძალიან დაღლები ვართ. 5-6 საათი არ გვეძინა. ზოგს საერთოდ არ 4 გვეძინა. საათი გვეძინა და ძალიან დაღლები ვართ და აქ ბევრს არ გვინდა ყოფნა, მაგრამ საჭიროა და ვინანებთ რომ არ ვნახოთ, ამიტომაც ვართ. ესე იგი მეგობრებო, ახლა ჩვენ ვართ წინანდალში. მანამდე ვიყავით ერეკლე მეფის სახლ-მუზეუმში და ხა არ ვიცი აქ რა შვებით, მაგრამ რაღაც სანახაობა რა თქმა უნდა იქნება და ძალიან გვაინტერესებს და აგერ ამ ლამაზ ხედზე მივდივართ და მივუყვებით გზას. მეგობრებო, ჩვენი მგზავრობა მიდის actually pretty nice. მაგრამ ის ფაქტია, რომ იმდენ ხანს ვიმგზავრე, მე არ ვსახრებული, მაგრამ იმდენ ხანს ვიმგზავრე, რომ ცოტა ვიმერე. Just a little bit. ცხვრები ვნახეთ ჩვენ. და მის მაგარად ვუსმენთ ახლა და მგონი რესტორანში მივიდივართ, მაგრამ ჯერ რაღაცას გავივლით. Kinda, არ მშია ძალიან. მაგრამ შაურმა შევჭამთ. Well, ძალიან კაი ექსკურსია. ძალიან ვისიამოვნე. სულ ერთად ვართ. წინაზე უკეთესი არის. რაც მქონია უგეს, მაგაზე უკეთესი არის. It's noise. Okay, bye. შენთან ყოფნას ოცნებებში ვბედავ. რამე. ზმარში რომ ვხედავ და წამოსული პირიდან ამოვიდა ამ სიმღერას ვერ გაიგებს მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვართ ყვარელში, რესტორანში. და საჭმელი არ ვარდა. მე ვუშტებით მოვდივარ შენ. ესე იგი მეგობრებო, ეს არის ჩვენი სადაც ვართ რესტორანი და ისეთი ლამაზი გარემოა. მოვწყვიდე და მომაც შენ.